ეხა ჩვენ აქ ხელთ გვაქვს ექსპერტიზის დასკვნა, ეს არის ძირითადი, ასე ვთქვათ, ბჭყალებში მტკიცებულება, რაზეც მთელი ეს ბრალი აგებულია და ექსპერტი გვეუბნება, რომ აი ეს გაღუნული თუნუქის დროებითი კონსტრუქცია, მისი გაღუნვა შეფასდა რაღაც ნაწილი 80 ლარით, რაღაც ნაწილი 150 ლარით, რაც ჯამში გამოვიდა გარკვეული თანხა, შემდგომ დაემატა 150 ლარი თურმე ხელობის მომსახურება და ჯამში გამოიყვანეს 400 ლარიანი ზიანი. აი უნდა წავიკითხო ხო ახლა ეს ნაწილი 15 გრძივი მეტრი მილ კვადრატი 70 ლარი, ასე დათვალეს, მოკლედ რა ღირს ახალგაზრდების მიერ გაღუნული რკინა, ანუ თუნუქი, 4.32 მმ ლითონის ფურცელი 70 ნახრეტით 180 ლარად არის შეფასებული. ჯამში ეს 250 ლარიო გვეუბნებიან, ხოლო შრომის დანახარჯის ღირებულება, რაც ითვალისწინებს აღნიშნული მასალებით კონსტრუქციის აწყობას, ანუ ხელახლა რომ ააწყონ ასეთი კონსტრუქცია, ხელო ანუ ღირს 150 ლარიო. აი ასე დათვალეს 19 და 23 წლის ახალგაზრდამ, აი ეს ზიანი მიაყენა სახელმწიფოს და ამის გამო მათ უშვებენ ციხეში დიდი ალბათობით 6 წლით და დღეს პატიმრობაში დატოვა ისინი მოსამართლემ. არის თუ არა ეს ლაზარეს მსგავსი შემთხვევა თქვენი აზრით? დიახ, კი ბატონო, ლაზარეს მსგავსი შემთხვევა არის. აქ კიდევ ერთი მოცემულობა გვაქვს, რომ მაგალითად საქართველოს პარლამენტმა ის კონკრეტული სიხლის სამართლებრივი ჩანაწერი, რომელთაც ამ ახალგაზრდებს ბრალი აქვს წაყენებული, დაამტკიცა წინა 2023 წლის მარტის აქციების შემდგომ. აჰა. და დაახლოებით ძალაში შევიდა ივნისის თვეში, ანუ მარტის შემდგომ მოახდინა ინიცირება და ამ 197 მუხლში გააჩინა ჯგუფურობის ნაწილი და ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები, მე დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტს წარმოვადგენთ, მაშინვე ვარაუდობდით, რომ ეს მუხლის ცვლილება მომავალში გამოყენებული იქნებოდა აქციის მონაწილეების დევნისთვის ის სამართლებრივად და ზუსტად ამიტომაც საკონსტიტუციო სარჩელი გვაქვს აი მუხლის დანაწესის გამო შეტანილი და მაყურებლისთვის განმარტავ, რომ რატომ არის ეს პრობლემური მუხლი, რომ იგი არ ითვალისწინებს ალტერნატიულ სასჯელს. მოსამართლის მანტია მოისხა ამ შემთხვევაში ქართულმა უცნობმა, როდესაც ეს მუხლი მეორე ნაწილის გექვე პუნქტი ჯგუფურობა დაამატა, იმიტომ რომ აქ ესე წერია, რომ 3 წლიდან 6 წლამდე უნდა მიიღოს ნებისმიერმა მოსამართლემ გადაწყვეტილება და მას არ აქვს რაიმე ტიპის ალტერნატივის საშუალება, როდესაც მოსამართლე გადაწყვეტილებას მიიღებს. და ზუსტად, როდესაც ჩვენ უფლებების ნაწილში ვსაუბრობ და საკონსტიტუციო გასაჩივრებაზე ვსაუბრობთ ამ მუხლის არაზეც ამ ბიჭებს ბრალი ედებათ, აქ პრობლემა არის თანაზომიერებაზე ზუსტად და პროპორციულობაზე, რამდენად შეიძლება ფაქტიურად არასისხლის სამართლებრივი სავარაუდო ქმედება და ძალიან მცირეზიანი, რომელიც რიგ შემთხვევაში შეიძლება იყოს ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის მსჯელობის საგანი, რომ არ უნდა გვეუბნებოდეს სისხლის სამართლის კოდექსი, რომ აქ მსჯელობა მოსამართლემ უნდა დაიწყოს 3 წლიდან და ამაზე უნდა იმსჯელოს საკონსტიტუციო სასამართლომ, რომელსაც ამ ეტაპზე ჯერ შეხდომა არ ჩაუნიშნავს, არ ჩქარობს. მაშინ როცა აი სასამართლოს რაც შეეხება, დღეს საქალაქო სასამართლომ ერთ დღეში მიიღო სარჩელი და მიიღო გადაწყვეტილება, მე ამაზე რომ პრეზიდენტის უფლებამოსილება კონსტიტუციური უფლებამოსილება შეაჩერა თან უიუსტიციის საბჭოში არამოსამართლე წევრის დანიშვნა. რომ დაუბრუნდეთ ამ საქმეზე, გარდა მართლაც აბსურდული დანაკარგისა, რაც სახელმწიფომ დაკარგა ამ აქციებზე, ჯერჯერობით არ არის დათვლილი რამ ხელა სარგებელი მოუტანეს ამ აქციებზე ყოფნით ახალგაზრდებმა ამ ქვეყანას, კანდიდატის სტატუსი მოაპოვებინეს მინიმუმ და აქ 400 ლარი დაგვითვალეს ზიანი. ხო, გარდა ამისა ვინ არიან მოწმეები ამ საქმეზე? ესეც მნიშვნელოვანია, ანუ ვინ ედავება ამ ორ ბიჭს, რომ მათ დააზიანეს პოლიციის თუნუქის ჯებირი? აი აქაც შემდგომაც ერთგვარ ტრაგედიასთან, მაგრამ კომიკურ სიტუაციასთან გვაქვს საქმე. ორი მოწყვეტავს საქმეში და ორივე არის შინაგან საქმე და სამინისტროს თანამშრომელი. ერთ-ერთი აღნიშნავს, რომ მაგალითად ტელევიზორში უყურებდა ტელევიზიით აქციას, შენიშნა აქციაზე, რომ გარკვეული თუნუქის საგანი დაზიანდა, გაუჩნდა შინაგან ირწმენა, რომ ეს ზიანი შეიძლება ყოფილიყო 150 ლარზე მეტი და დაწერა ერთგვარი პატაკი და წერს თავის, ასე ვთქვათ, ჩვენებაში, რომ მან მოახდინა ხელმძღვანელობის ინფორმირება და მისი ეს ინფორმირება და პატაკის დაწერა იყო სისხლის სამართლის საქმის ძირი. ანუ ტელევიზორს უყურა, შენიშნა იქ ადამიანი, მერე დაწერა პატაკი, შეაფასა ეს, რომ შეიძლება იყოს 150 ლარიანი ზიანი და უბრალოდ ესე შეიძლება ითქვა.
ეს არის მართლა ამაზე დგას საქმე. კი, მართლა ამაზე დგას საქმე და საქმე დგას იმაზე, რომ პროცესზე უნდა მოვიდეს ორი შინაგან საქმეთა სამინისტროს იურიდიული დეპარტამენტის თანამშრომელი, ერთი თანამშრომელი, მეორე გამომძებელი და უნდა მოგვიყვეს, რას უყურა ტელევიზორით და როგორ აღიქვა ეს ნაყურები კადრები და მეორე უნდა მოგვიყვეს, რომ ეს თუნუქი მან უზრუნველყო, რომ ყოფილიყო რაღაც კონკრეტულ ტერიტორიაზე შენახული და ის ნამდვილად იყო გაყუნული. და შემდგომ ექსპერტი მიდის ამ დალუქულ თუნუქთან და აფასებს მას 4 სილარით. ეს არის მთელი საქმის ვითარება და კომიკურობა და აუცილებლად უნდა აღვნიშნო ამ ხელისუფლებამ, რომელიც დღეს ყავს ჩვენ დღეის მდგომარეობით, თავის დროზე მოვიდა ხელისუფლებაში და გპირდებოდა ადამიანის უფლებების დაცვას. იგი მოვიდა ინიციატივით, რომ დაუშვათ ჩვენ ბავშვის უფლებების კოდექსი, გვაქვს არასულყოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი და დღეს სამაგალითოდ ჯის ახალგაზრდებს და მათ შორის ომარ უკრიბელაშვილს მაგალითისთვის, რადგან ომარი გახლავთ 19 წლის არასულყოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის ობიექტი არის. შეიძლება ეს საშეღავათო პირობები, რაც კანონში ჩვენ გვიწერია ფორმალურად, თუმცა ახსრულების მიმართულებით თუ ინტერესი აქვს ხელისუფლებას და საგამოძიებო ორგანოებს ამას არ იყენებენ, ომარზე უნდა გავრცელდეს პირველ რიგში და მასზე არ უნდა ყოფილიყო მაგალითად ისეთი მკაცრი აღკვეთის ღონისძიება გამოყენებული, როგორიც იყო პატიმრობა. და შემდგომშიც, როდესაც თუნდაც ჰიპოთეტურად აქ რო ვიმსჯელოთ რაიმე ფორმალურ დანაშაულზეც კი, ომარი უნდა იყოს განრიდების ობიექტი და პირველ სავეს ხდომაზე პროკურორმა ჩაგვაბარა, ასე ვთქვათ, დადგენილება, რომ ომარი განრიდებას არ ექვემდებარება, ვინაიდან იმდენად მნიშვნელოვანი დანაშაული თურმე მას ბჭყალებში ჩაუდენია, რომ ვერ შეიძლება მოვაქციოთ არასულყოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის ობიექტად. ხო, მართლაც ტრაგიკულ ამბავს ყვებით ახლა თქვენ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი საქმეს. საუბარია 19 წლის და 23 წლის ბიჭებზე, რომელსაც შეიძლება თუნუქის გაღუნვის გამო 3-დან 6 წლამდე წაართვან და ეს არის ყველას კარგად ესმის სასჯელი მათი მოქალაქეობრივი პოზიციის გამო, რომ ისინი იმყოფებოდნენ რუსული კანონის წინააღმდეგ აქციებს. აქ მაქვს კითხვა, დღეს შინაპატიმრობაში დატოვების საწინააღმდეგო არგუმენტი იყო თუ არა ისიც, რომ ამ ახალგაზრდებზე იყო ციხეში არასათანადო მოპყრობა და ისინი ჩიოდნენ ამაზე, გავრცელდა ინფორმაცია, ჩვენ გავაშუქეთ ყოველ შემთხვევაში, რომ თვითდაზიანების ფაქტის შესაძლებლობაც იყო ასეთი. მოკლედ ეს უნდა ყოფილიყო თუ არა გათვალისწინებული მოსამართლის მხრიდან დღეს და ამ არასათანადო მოპყრობაზეც, რომელიც როგორც ვთქვი, აღმოიფხრა, მაგრამ რომ მოგვიყურეთ. დასაწყეში ეს პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ ეს ორი ახალგაზრდა უკვე თითქმის მესამეთვეა წინასწარ პატიმრობაში არიან და გდანის საპყრობილეში იხდიან, ასე ვთქვათ, წინასწარ გდანის საპყრობილეში შეხედან, დიახ, 15 გრძივი მეტრი მილ კვადრატი 70 ლარი, უნდა კიდევ ერთხელ წავიკითხო, 4.32 მეტრ კვადრატი ლითონის ფურცელი 70 ნახურეთით 180 ლარი, ჯამში 250 ლარი და ხელობა 150 ლარი, სამი თვე უკვე შედან და სამი თვე უკვე შედან და აქ ხაზგასმა მინდოდა იმის, რომ არა სამი წელი დაუშვათ, რაც ამ ბიჭებს ემუქრებათ. ჩემთვის პირადად საკმაოდ ემოციურია ეს საქმე და მგონია, რომ ამ ახალგაზრდებისთვის თითეული საათი არის დაკარგული დრო მათი მომავლისთვის და იმ ყველა ახალგაზრდისთვის, რომელიც ამ აქციებზე იდგა, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ორი ადამიანი გამოხატავს ყველა იმ ახალგაზრდას, ვინც აქციებზე ამ პერიოდში იდგა. ეხლა თქვენ კითხვას დაუბრუნდები, დასაწყისში, როდესაც ეს ახალგაზრდები დაკავებულები იყვნენ, ჩვენ გვქონდა გარკვეული ინფორმაცია, რომ ისინი და ამ შემთხვევაში ორივე იმყოფებოდნენ არაკეთილ საიმედო გარემოში და იქ იყო გარკვეული გამოწვევები და პრობლემები საკანში გულის სხვა პატიმრების მხრიდან. დიახ, მე გარკვეული გასაჯაროვების და ადვოკატების მხრიდან ოფიციალური დოკუმენტაციის და განცხადების დაწერის შემდგომ ეს პირობები ამ მოცემულობით გაუმჯობესებულია და თავადაც აღნიშნავენ ამის თაობაზე, თუმცა ასევე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ გაუმჯობესება არ ნიშნავს იმას, რომ ამ ახალგაზრდებს არ მიუღიათ მორალური და ფსიქოლოგიური ტრავმა და ისინი კვლავ ამ გარემოში იმყოფებიან და ეს არის სერიოზული პრობლემა და გამოწვევა ადამიანის უფლებების თვალსაზრისით და მე ვფიქრობ ახალგაზრდების უფლების თვალსაზრისით ჩვენს ქვეყანაში. ძალიან ამაღელვებელი იყო დღეს მათი ერთ-ერთის ბაბუისა და მამის ცრემლების ყურება და განმარტება, რომ სახელმწიფო მათი 19 წლის შვილი და შვილიშვილი აღიქვა ქვეყნის მტრად და დატოვა პატიმრობაში, არადა ყველას ესმის, რომ იმ პერიოდში აქციებზე დგომა იყო მოქალაქეობრივი ვალი
და ეს ადამიანები გამოხატავენ არაერთ ახალგაზრდას, რომელიც აქციებზე იდგა. რა შეიძლება შეიცვალოს? აი, რამზე წოლის მექანიზმი რჩებათ და რაღაცნაირად სამაგალითო სამაგალითო დასჯასკავს ეს სხვების სანახავად. კი, ნამდვილად გეთანხმებით, რომ სამაგალითო დასჯასკავს. ჩვენ მივყვებით პროცესს და ზეგაც გვაქვს 2 საათზე პროცესი. ჩემი სურვილია, რომ სიცხის სამართლებრივი დევნა შეწყდეს ამბიჭების წინააღმდეგ, თუმცა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ამას არველი საუკეთესო შემთხვევაში მე ფიქრობ, რომ მოსამართლემ უნდა გადააკვალიფიციროს ეს მუხლი 197-ს მეორეს ნაცვლად პირველ ნაწილად, რადგან მაგალითად საბას და ომარის შემთხვევაში გარდა იმისა, რომ ყველა მტკიცებულება კომიკურია, საერთოდ ვერც კი ხსნის პროკურატურა და ვერც კი მსჯელობს, რატომ შეიძლება ჩაითვალოს ეს ორი ახალგაზრდა, რომელიც საერთოდ არ იცნობდა ერთმანეთს არც ერთ აქციას ნიშნავს ჯგუფურად, ხო? ამას აბრალებს. ეს ჯგუფურობა არისო და ჩვენი ერთ-ერთი სტრატეგია არის, რომ იქნებ გადაკვალიფიცირდეს და გადაკვალიფიცირების შემდგომ ეს ბიჭები იქნებიან ამინისტის აქტს დაქვემდებარებულები, რადგან პირველი ნაწილი სრულად თავისუფლდება ამინისტის პროექტის თანახმად და ჩვენი მიზანი ეს არის, აი ამ მარცხვაჯულების პირობებში ნასმის.